Kavcadır. Prezident İmam Candar. Δύο πασό με εγώ πρέπει. Πατούζε. Κάρτελ μα χάλχμα. Σα καρτελός μου σαφλέωπαν. Χρήσιμ χώ. Τα βήκα ο έσοδεν μαγαλή. Τα ναμδεύωπα. Πρεζιδέντισα. Κατς μαβαλέψ. Σα γερότ τσάρμοτκα. Πίτσι. Ицал да сазеимо двацхадеп ფთისა და ერის წინაშე რომ ერთგულად განვახორციელებ საქართველოს სახელმწიფოს მეთაურის მოვალეობას ვიღვაწებ ჩემი ქვეყნის აღორძინებისა და გაძლიერებისათვის დავიცავ მის დამოუკიდებლობას და ტერიტორიულ მთლიანობას. განუხრელად განვახორციელებ საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციასა და კანონებს. დავიცავ ადამიანის უფლებებს. ღმერთი იყოს ჩემი შემწე ყოველივე ამაში. Yeah, I'm into it.